შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მაქსიმალურად მოუხსნათ კითხვები, რომელიც წარმოიშო ამ მიმართულებით და ბუნებრივად გადავეცით ეს უფლება პრემიერ-მინისტრს. შესაბამისად, ხელმოწერის შემდეგ არანაირი კითხვა ამასთან დაკავშირებით, რამდენად ლეგიტიმური იყო ეს ხელმოწერა, არ იარსებებს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულება და ნებისმიერი კითხვა ამ გადაწყვეტილებით მოხსენით. ასეთი კითხვები არ იარსებებს არც იურისტების მხრიდან, არც ასე ვთქვათ იმ ადამიანების მხრიდან, რომელიც შეიძლება რაღაცნაირად კითხვის ნიშნებს ვსვამდნენ ამ მიმართულებით. ამ საკითხს ბუნებრივად არ სჭირდება კონსულტაცია, იმიტომ რომ ეს არის დათმობა საკუთარი უფლებამოსილების. შესაბამისად, ყოველგვარი კონსულტაციის გარეშე ჩვენ დაუთმეთ ეს უფლება პრემიერ-მინისტრს და გავამაგრეთ ეს დათმობა იურიდიული საფუძველით. შესაბამისად, იმისთვის, რომ არასდროს ამ უმნიშვნელოვანესი ხელმოწერის თაობაზე არ დაისვას კითხვა. მოტივაცია აქ არის ნათელი. ეს არის საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ხელმოწერა, აქ კინკლაობა არ იქნება. თამამდე პოლიტიკურ ელიტაში აქტუალური იყო საკითხი, განიხილეს თუ არა მართველ გუნდში პრეზიდენტი.